მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, თავისუფალი არხის ეთერიდან გადაცემა დიალოგი, მე მისი წამყვანი გიახუაშვილი. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ ვიყურებთ, ასევე განსაკუთრებული დიდი მადლობა იმ ადამიანებს, ვიცით ჩვენ, რომ პირველი გადაცემა იყო ჩემი წინა შაბათს, რასაც ძალიან ბევრმა ადამიანმა ადევნა თვალი და ის თქვენი კომენტარები, შეფასებები, სადაც თქვენ გამოხატავდით კმაყოფილებას ამ გადაცემასთან მიმართებაში, გამაძლიერება და უფრო მეტი შემართებით. არ არის მარტივი, როდესაც გადაცემა მიგყავს, ეს არ არის ჩემი პროფესია, იცით კარგად, თუმცა დღევანდელმა შექმნილმა ფორმა საქართველოში, რომ ყველა ტელევიზიები მხოლოდ და მხოლოდ ერთმანეთის ლანძღვაგინებით არის დაკავებული და იკარგება და არავინ აღარ აშუქებს საქართველოს და ქართველი ხალხის პრობლემებს, გამოიწვია ის, რომ ამ ტელევიზიამ იკისროს ვალდებულება ქართველი ხალხის და იმ ადამიანების მიმართ, რომ სერიოზული და სწორი და ის მტკივნეული საკითხების გაშუქებაში მიეხმაროს საქართველოს მოსახლეობას. და ამისთვის დიდი მადლობა, იმიტომ რომ თქვენი მხარდაჭერა ძალიან კარგი და ძალისმომცემი იყო ჩემთვის. ძვირფასო მეგობრებო, დღეს ჩვენი სტუმარი არის არასამთავრობო ორგანიზაცია შეიარაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფის ხელმძღვანელი, თადარიგის ოფიცერი ბატონი დავით ნემსაძე, რომელიც არის აგვისტოს ომის მონაწილე, ნამდვილი მონაწილე. დღეს ჩვენ ვხედავთ ის ხალხი, რომელიც თითქმის გარბოდა და გვამებს ცეცხლი ეკი და ცხინვალში, მაშინ ბატონი დავითიც და მეც მათ შორის ვიყავით ზუსტად სამაჩაბლოში. და ის, რაც მოგახსენეთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანის ინტერესი გამოიწვია ბატონ დავითთან ინტერვიუს, ჩვენ საჭირო ჩავთვალეთ, რომ ბატონ დავით კლავ ჩაგვერთო ამ გადაცემაში და დიდი სიამოვნებით და ყურადღებით მოუსმენთ მას. ასევე მინდა მივმართო ჩვენ წინა გადაცემაში ბატონმა დავითმა პრეტენზიები წარმოუყენა იმ საქართველოს ექსპერტებს, გვარები ჯანყვეტაძე, კაპანაძე და ასე შემდეგ, და მათ მე მივმართე, რომ ეს არის ბატონი დავითის მოსაზრება და თუ მათ გააჩნიათ ამ საკითხთან დაკავშირებით და არ ეთანხმებიან იმ ბრალდებებს, შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ. ბატონი დავითი, როგორც ვიცი, მზადარის მათთანისთვის და კი ბატონო, არ იქნება პრობლემა. ბატონ დავით, მოგესალმებით პირველ რიგში. მოგესალმებით თქვენ, ბატონო გია. დიდი მადლობა ბატონ დავით. დღეს ამ გადაცემის ხალხთან მაყურებლების სიმრავლეს რომ შევხედე, მივხვდი რაოდენ მნიშვნელოვანი არის საქართველოში თავისუფალი სიტყვა და ობიექტური ტელევიზიას რამხელა ფასი აქვს. ამიტომ ეს ჩვენ როგორ გამოგვივა ყველას ერთად, ეს იქნება დამოკიდებული საქართველოს და არამარტო საქართველოს ემიგრანტების და ყველა იმ ადამიანების აქტიურობაზე დამოკიდებული. ბატონ დავით, ესე იგი, ჩვენ საქართველოში ახლა ბატონ დავითი კიდევ ერთხელ მოგახსენებთ, არის ემიგრაციაში სამწუხაროდ და სწორედ გულათებული ქართველები ადამიანები არიან მილიონზე მეტი თითქმის წასული ემიგრაციაში, რომლებსაც თავის საქართველოში უბრალოდ აღარ დაეთმობოდათ. ეს არის სამწუხარო და აქედან მოგეფერებით თქვენ და მოუფერებით იმ ჩემ ქართველებს, რომლებსაც უზომოდ ენატრებათ და უყვართ თავისი ქვეყანა და გამძლეობას უსურვებთ და ისეთ ხელისუფლებაში მოსულიყოს საქართველოში, რომელსაც ეზრუნოს თავისი მოქალაქეების ბედიღვალზე და ყველა თავის დაუბრუნდნენ თავიანთ ოჯახებს და თავიანთ შვილებს. ჩემო ბატონო დავით, ახლა ბატონო დავით, საქართველოს არ ვიცი რამდენად ადევნებთ თქვენ ფალკურს, თუმცა მე ინტერესიდან გამომდინარე ვადევნებ ხოლმე ფალკურს და საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილის აზრი საერთოდ აცდენილი არის იმას, რაც ტელევიზიაში გვარავიას ტელევიზია აშუქებს და ყველა ტელევიზიები მათ შორის, რა იმიტომ რომ ადამიანები, ის ძირითადი 80% მოსახლეობის აზრი საერთოდ ახლოს არ არის იმასთან, რაც დღეს ეს უბედური და ვაი ექსპერტები, ესე იგი უგულავას და ამ ადამიანებს, რომლებიც თითერხიძე გარბოდნენ, დროებიათ ტელე პირველს გვარავიას არხს და იმას, რომ 8-ზე რო იქნება ტევეზე უგულავა, შემდეგ უნდა 9-ზე უნდა იყოს, უთანხმებენ ერთმანეთს. გეგონება ამ ადამიანების მეტი არავინ არ ცხოვრობს ამ ქვეყანაში და არავის აზრი არ ეკითხებოდეს. ეს არის თითიდან გამოწვეული ჩემო დავითო. მე მინდა თქვენი პროფესიონალიზმიდან და
თქვენი გამოცდილები და გამომდინარე კითხოთ რომ ძალიან დიდი მითქმა მოთქმა გამოიწვია ამ ელჩის გაწევა. ძალიან დიდი ნაწილი საერთოდ ვერ მიხვდა რა არის მიზეზი ამ ელჩის გაწევის. სხვათაშორის ამ რიცხვში ვარ მეც, იმიტომ რომ ჩვენ აქციებიც გავაკეთეთ რუსეთის წინააღმდეგ, რა ვიცი ჩვენი ვაშკაცები და ქართველების სიცოცხლე შეეწირა, ქართველები ზომობდნენ და რა ვიცი, ზოგი აბრალებს ხელისუფლებას ამას, ზოგი აბრალებს ოპოზიციას, ზოგი პოზიციას და თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით რა კომენტარს გააკეთებთ, რა გახდა მიზეზი და რას ნიშნავს ეს დიპლომატიური ურთიერთობების გაწყვეტა, რას ნიშნავს კი ვიცი, უბრალოდ რატომ გადაწყვიტა ბატონმა პრეზიდენტმა ზელენსკიმ ამ ნაბიჯის გადადგა, როცა მილიონამდე დევნილი შევიფარეთ და არავიზე ნაკლებად არ შევწუხებულ ვარ და არავიზე ნაკლებად არ მიგვიტანია გულთან ეს ყველაფერი სახელმწიფოებრივად. აბა თქვენ რას გვეთქვით ამასთან დაკავშირებით? პირველ რიგში მოგესალმებით ბატონო გია თქვენ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მცირე შესწორებას შევიტანდი თქვენს მონოლოგში. Убрало საქართველოსში, როდესაც ომი მიმდინარეობდა, მაშინ როგორც ასეთი ფრონტის ხაზი პირდაპირ ცხინვალზე არისო. მაშინ ფრონტის ხაზი საერთოდ არისო. ის გადიოდა გორზეს, ის გადიოდა სენანგზეც, ის გადიოდა ბათუმზეც, პოცეც. საქართველოს ტერიტორიები მასშტაბურად იბომბებოდა. მსხვერპლი იყო პირად შემადგენლობაში როგორც ბათუმში, ისე სენაკში, ისე გორში და ასე შემდეგ. მე მაშინ ამ საომარი მოვლენების დროს ვიყავი მოქმედი ოფიცერი და ვიყავი დავასახელებ მეტი სიზუსტისთვის რომ ჩვენმა ოპონენტებმა არ გამოგვიკიდონ სიტყვაზე მსახურობდნენ ნაწილი 22-690-ში. ეს არის ნაწილი, სამხედრო ნაწილი, სადაც უკრაინიდან შესყიდული ტექნიკა იყო, ჰაერ საწინააღმდეგო ტექნიკა, ეგრეთ წოდებულად მტკივნეული ჩვენთვის ქართველებისთვის, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ ჩვენ ქართველებმა ყველაზე დიდი ზარალი ციდან მივიღეთ. თითქოს და ჩვენი ქვეყნის დასაცავად ნაყიდი ტექნიკა უკრაინელებიდან, ჩვენი ძმები უკრაინელებიდან ნაყიდი იყო იმ ბაზაზე დისლოცირებული და გალაგებული. ახლა ამას რატომ ვლაპარაკობ მე და რატომ გავაკეთე ესეთი პატარა შესავალი და პრეისტორიაც რატომ მოვიყვანე თქვენი თქვენთან საუბრისა? ეს ტექნიკა იყო ამორტიზირებული, მათ მატორებში იყო ბალახი ამოსული და თითო ტანკი საჰაერო თავდაცვისა, ეს იყო ბუკემერტის ტიპის საჰაერო თავდაცვის კომპლექსები, 2 მილიონ ევროზე მეტი უჯდა ქართველ საზოგადოებას და ქართულ ბიუჯეტს. და რატომღაც, როდესაც ამ ტექნიკამ თავისი საბრძოლო ამოცანა ვერ შეასრულა და თქვენ მოგიხსენებათ, რომ როდესაც მატორში ბალახია ამოსული, საბრძოლო მანქანის შესაძლებლობები კი არა, სამოქალაქო მანქანაც ვერ გაივლის 100 მეტრს და საუბარი როდესაც არის ქვედანაყოფების დაცვაზე, სახელმწიფოებრივი ამოცანების შესრულებაზე და ადამიანების სიცოცხლეზე, მაშინ სააკაშვილის თავისი ჩვენი ელჩი, საქართველოს ელჩი უკრაინიდან არ გამოუწვევია. ალბათ თქვენ ხვდებით რასაც ლაპარაკობ. ბატონო დავით, ჩაგეკითხებით უბაცრავად. ეს ტექნიკა რაზედაც თქვენ საუბრობთ, რომ 2 მილიონზე მეტი დაჯდა შესყიდვა. რომელი ქვეყნიდან, ვინ შეისყიდა ან ვინ იყო ამაზე პასუხისმგებელი, უბრალოდ დავა კონკრეტოდ კარგად. აი ეს ტექნიკა სადაც მასზე იყო თავი. კი ბატონო, კარგი შეკითხვა არის, გმადლობთ თქვენ. ეს ტექნიკა შეისყიდეს უკრაინიდან, შეისყიდეს საქართველოს სახელმწიფოს სახელით, მაგრამ აღმოჩნდა, რომ გააკეთეს ძალიან დიდი ფული. ეს იყო ფულის გათეთრების ტიპიური ფორმულა, ეს ეგრეთ წოდებული ფორმულა, რომელსაც შეეწირა მხოლოდ და მხოლოდ ქართველი ერის ინტერესები. ესმით რა შეასაქმე? და სამწუხაროდ ამაზე თანამონაწილე გახდა ამ საქმის არა მარტო ნაციონალური მოძრაობის თავდაცვის სამინისტრო და მაღალი დონის სამხედრო პოლიტიკური ხელმძღვანელობა, არამედ ქართული ოცნების ხელმძღვანელობა, რომელიც შემდეგ სათავეში მოვიდა ვახტანგ კაბანაძის, აკია ბარბაკაძის და კიდე სხვადასხვა პირები, რომლებიც იკავებდნენ მაღალ თანამდებობებს, იმიტომ რომ მე ვიყავი პროკურატურაში, დავიკითხე აღნიშნულ საკითხზე, აღნიშნულ საკითხს მიეცა გრიპით საიდუმლო და რომ არ გასამართლებულიყო ნაციონალური მოძრაობის მთელი ეგრეთ წოდებული ეშელონი, ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ ეს საქმე ყოფილიყო დახურული. და ბევრმა ტელევიზიამ დღეს რო ქართულ ოცნებასთან ითანამშრომლა, ეგრეთ წოდებული ფართები უყიდეს და ეგრეთ წოდებული ფილმები გააკეთეს მაშინ ჩვენ ჩვენებებზე. ეს ფილმები დაიმალა, იმიტომ რომ გაყიდეს ქართულ ოცნებაზე.
არ მოუყვნენ საზოგადოებას სიმართლეს. და ამას რატო გელაპარაკებით მე თქვენ იცით? ამას იმიტომ გელაპარაკებით, რომ იმ დონეზე მოხდა ქართველი ერის ინტერესების გაყიდვა 2008 წელს. Ara marto rusetis rusetan mimartebashi aramet sakutar ertan mimartebashi khalatistvis daiqires atara biçebi visats 20 da 30 katsi qavda chabarebuli da vins kveqnis momavali gaqida vins kveqnis sahairo taldatsva gaqida kho ai es adamianebi tken brzanet ro 2 milioni 2 milioni es erti tanki iqo tore erti divizioni qavdat eseti naqidi da akha divizionshi ramdeni tanki shedis da ar minda ekha es qolaperi davasakhelo ubrelo da ar minda tore ganasaidumboa ყველა ყველაფერი კარგად იცის, მოხსენებულია ეს ფაქტები ყველგან და ეს ფაქტი თელ ნაციონალურ მოძრაობას და თელ ქართულ ოცნებას ეყოფა ბრალის დასადებად და გასასამართლებლად. მე საუბარი მაქვს ქართული ერის და ქართული ინტერესების წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულზე. ეს გახდა მოტივი ჩემი ერთადერთი მოტივი არა, მაგრამ ერთ-ერთი მოტივი ჩემი სამშობლოდან დევნისა და დღეს ეს საქმე შოთათის უწყებაში გრიპდადებული დალუკული თაროზე შემოდებული დევს და დღეს ამას სახელმწიფოებრივად არავინ არ ეხმაურება. მე მივიჩნევ, რომ ეს არის ქართული ოცნების მიერ ჩადენილი ტანგემური ღალატი, არ არის ეს მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის მიერ ჩადენილი საბოტაჟური ქმედება ერის წინ. იმათმა რაც გააკეთეს, ამის შემდეგ იყო ძალიან დიდი დრო, რომ მათ ქმედებებს მიცემოდა იურიდიული შეფასება. მაგრამ ქართულმა ოცნებამ ესენი ყველა გაამართლა. დღეს ეს ხალხი ვინც ეს დანაშაული ჩაიდინა თუ გააპრავა თუ მოეხმარა მათ ამ ყველაფრის დამალვაში, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ქვეყანაში არ არსებობს სამხედრო პროკურატურა. ეს არის აბსოლუტურად სხვა სპეციფიკის ორგანო, ვიდრე სამოქალაქო პროკურატურა. არ შეიძლება სამოქალაქო დანაშაულში ბრალდებული პერსონა და სამხედრო დანაშაულში ბრალდებული პერსონა გაასამართლოს და ბრალი შეუსაბამოს ერთი რანგის პროკურორმა. აქ არის ორი სხვადასხვა უწება ორი სხვადასხვა სპეციფიკა და ზუსტად არ არსებობა ამ სამხედრო პროკურატურის არაღდგენა, მე მითხრა თქვენ მოგეხსენებათ ეს გააუქმა მიხეილ სააკაშვილმა სამხედრო პროკურატურა გამოიწვია მათი ბრალის შესუსტება და თანდათან მისი გაქრობა საზოგადოების და სამართლის თვალში. ამაზე მაქვს საუბარი და როდესაც ელჩზე მიდგება ლაპარაკი, რომ თითქოს ზელენსკი მისი ელჩი გაიწვია, ეს თამაშია, მაგრამ ეს არის იმის ბრალი კი არა, რომ ამას აკეთებს ზელენსკი. ეს არის იმის ბრალი, რომ შენ სახელმწიფო არა გაქვს. შენ სახელმწიფოს მაგივრად ფარდული გაქვს და შენ საგარეო ფრონტზე ხარ კოჭლი, იმიტომ რომ შენ ხარ ინტრიგის ქვეშ და არ შეგიძლია ყველაფერს თავისი სახელი დაარქვა. უპირველესი არის სამშობლოს ინტერესები, საქართველოს ინტერესები, მაგრამ არა იმ ადამიანებთან, ვინც ამბობს, რომ დღეს ჩემი სამშობლო უკრაინა არისო. არამედ იმ ადამიანებისთვის, ვისთვისაც ქვეყანა არის უპირველესი. მე ყველას შევახსენებ, რომ იმ ომში, რომლის მონაწილეც მე და თქვენ ვართ, იმ ნაწილ 22690-ში მომაგრებული უკრაინელები, რომელსაც საქართველოს სახელმწიფო $100 უხდიდა ერთ დღეში ომის დაწყებიდან პირველივე საათებში, გაერიდნენ ბაზას, მიგვატოვეს ლაჩრულად, კონტრაქტი აიფარეს სახეზე და დაბრუნდნენ კიევში. ეს იყო ლაჩრობა, ეს იყო გაქცევა და ამას საზოგადოებას არ ეუბნებიან. მე კიდევ მინდა დამატებით თქვა, ეს არ ეხება იმ ბიჭებს, ვინც უკრაინელები საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის ომებში გარდაცვლილია, მაგრამ ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ შევარდნაძე და შევარდნაძის ხელისუფლება ერებს აპირისპირებს და ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ზვიად გამსახურდიას პირველი ეროვნული პრეზიდენტის წინააღმდეგ შევარდნაძის მოთხოვნით მოხდა უკრაინის შეიარაღებული ძალების გამოყენება ჩვენს კონფლიქტებში, შიდა საკითხებში. ერმა უნდა მისცეს ყველაფერს თავისი შეფასება. მოსულია ახალი თაობა, მოსულია ახალი აზროვნება და პროპაგანდა მუშაობს უახლოესი ისტორიის ცნობიერების წაშლისთვის. მე ვიმედოვნებ, რომ თქვენ შეკითხვას პასუხის ზუსტად გავეცი და ჩვენი მაყურებელი გააკეთებს დასკვნებს. დიდი მადლობა ბატონ დავით, ეს არის ძალიან სერიოზული სკანდალი, რასაც ქვია და ნორმალური სახელმწიფო ამაზე პასუხს უნდა ცემდეს და თქვენ საქართველოს პარლამენტის გარეთ კი არ უნდა იყოთ, უნდა იყოთ და თანამშრომლობდეთ ამის შემდეგ პროკურატურასთან და ეს საქმე სანამ ნებისმიერის დაწყებული საქმე ბოლომდე არ მივა, იმიტომაც ხდება ეს ყველაფერი, რომ მათაც მე ახლა მაგალითად ნებისმიერ ტელევიზია, რომელიც სერიოზული ავტორიტეტი ბატონო დია, მაპატიეთ საუბარს გაწყვეტიეთ, არ
არ ჩამთვალოთ რომ ეს ჩემი თავხედობა არ არის. Მე მზადა ვარ მიუხედავად ჩემი გაყოფილი პოზიციებისა, მე სრულ უნდობლობას უცხადებ საქართველოს ხელისუფლებას. Თუ ჩემი დაკითხვა მოხდება თქვენი ტელეეთერის ეთერში, მე მზადა ვარ მივცე ღია ჩვენება ამ ომის მოვლენებთან დაკავშირებით და გავიმეორო ის ჩვენება, რომელიც მიცემული მაქვს 2008 წლის ომთან დაკავშირებით, ამ საბრძოლო ტექნიკის დაკარგვასთან დაკავშირებით, იმ მოღალატეობრივ ფაქტებთან დაკავშირებით და იმ ხალხთან დაკავშირებით, ვინც დღეს იკავებს მაღალთანამდებობე შეიარაღებულ ძალებში, მე მზადა ვარ ეს გავიმეორო, მაგრამ აქ დღემდე პასუხისმგებლობას ვაკისრებ ბატონ ვახტანგ კაბანაძეს, ქართული ოცნების ნაციონალური მოძრაობის ყოფილ ვირთხას და ქართული ოცნების ყოფილ გენერალური შტაბის უფროს. პასუხისმგებლობას ვაკისრებ აკია ბარბაკაძეს, რომელიც იყო მარგველაშვილის მრჩეველი და ირმაინაშვილის ტელეკომპანიიდან გაიკეთა მან ტრამპლინი და იყო ქართულ ოცნებასთან ასევე შემცვალი. პასუხისმგებლობას ვაკისრებ კობა კობალაძეს, რომელიც არის დღეს ვეტერანთა სამსახურის ხელმძღვანელი. პასუხისმგებლობას ვაკისრებ ყველა იმ ადამიანს, ვინც დღეს იმყოფება ქართული ოცნების სამსახურში, მაგრამ ვერ ბედავს ამაზე ლაპარაკს და მე არ გაურბი ვარ მოვლენებს, მზად ვარ ამ სკანდალურ საქმესთან მივცე ხმა, ძალიან ხმაურიანი ჩვენება, ოღონდ ეს უნდა მოხდეს ტელეეკრანების წინაშე, იმიტომ ნდობა საქართველოს პროკურატურის მიმართ მე მაქვს დაკარგული, მე გავხდი მსხვერპლი სიმართლის ეროვნული ინტერესების გამო, ჩემზე მოხდა განხორციელი და თავდასხმა ქართული ოცნების პროპაგანდისტული ტელევიზიების ჩართულობით და მათი გავლენის აგენტების და მათი სახელმწიფო უშიშროების თანამშრომლების ოპერატიული ღონისძიების თანახმად და ჩემზე ხორციელდებოდა ხანგრძლივი მასშტაბური ოპერატიული დაკვირვება, რაც ასახულია იმ ეგრეთ წოდებულ სუსის ფაილებში, რომელიც საჯაროდ გახდა ცნობილი. ბატონო დავით, უკაც რაღაც ეხლა მივმართავ მე შესაბამის ხელისუფლებასაც, ოპოზიციასაც და სრულად ვითუვინმეს რამე ამ ქვეყნისთვის, სიკეთისთვის, ამ ქვეყნის კეთილდღეობისთვის ზრუნავთ. აქ ერ არის ადამიანი, ბატონი დავით ნებსაძე, სამწუხაროა, რომ ის არ არის საქართველოში, გასაგებად ამბობს თავის სათქმეს და ამის გვერდის ავლა, რომ თქვენ თურმე ეს არაფერი ამაზე არ უნდა გავამახვილოთ ყურადღება, ეს იმას ნიშნავს, ჩემო ოპოზიციონერებო, მთავარი ხარ თუ სუსტი ხარ, იმას ნიშნავს, რომ თქვენ ხართ ამ თამაშის მონაწილე და უშიშროების ნომრიანი აგენტები და არავითარი კავშირი არ აქვს საქართველოს კეთილდღეობასთან. კეთილდღეობა რომ გადარდებდეთ აი ამ საქმეებს და სხვა დანარჩენ საქმეებს, აუცილებლად თუ მე არ ვამბობ და ბატონ დავითს ახლა ერთ იმით ხელით აღებით არ ვიძახი, რომ ის 100%-ია საუბრობს. საუბრობს კაცი უსმენ მეც და თქვენს. თუ ის გაეცით საკადრისი პასუხი, სიმართლეს იძახის, გაეცით იმას საკადრისი პასუხი, ვინც სიმართლეს სიმართლის გარესად. ბატონ დავით, ჩვენ ახლა სიმართლე ეს ნამდვილად ელჩის გაყვანის საკითხი ფაქტიურად კი გაეცით თქვენ პასუხი აუწურავად. მე უბრალოდ მინდა აგერ სამაჩაბლოდან წავიდნენ, რუსეთიდან ითხოვენ, იცით თქვენ გაიგებდით ალბათ რომ შეუერთდნენ რუსეთს და რუსეთი ვიტომ ეუბნება ომს და ასე შემდეგ და მე მინდა ორიოდე სიტყვით, რას გამოიწვევს ეს უკრაინაში რა გადაწყდა მთავარი არხის ყურებაში, ისე გამოდის რომ ესე იგი საწვავი გაუთავდა რუსებს და აღარ არის ერთი ჯარისკაცი რუსის სამთავროებო, მეორე სხვა არხს უყურებ, იქ სხვა ინფორმაციებია, ესე იგი ყველა არხზე არის სხვადასხვა ინფორმაციები, სხვადასხვა არა ერთმანეთთან შეუსაბამობაში და თქვენი აზრით ორიოდე სიტყვით რო გვითხრათ, ან რა მოხდა ამ ფრონტზე, ვინ დარჩა მოგებულ წაგებული, ომიდან სამწუხაროდ მოგებულ წაგებული, მირჩება ისე ისე ის გაჭირვებული მოსახლეობა დაზარალდა და გაუბედურდა და ეს რუსეთ საქართველოს ომი, ეს ურთიერთობები თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ამის შედეგად, როგორ შეიძლება განვითარდეს? ვისაც უნდა დაიჯეროს იმ სიზმრის, რომ რუსეთს ყიაწამალი გაუთავდა, ჩობია ამ თვისიზმარში გაიღვიძოს. მე უსურვებდი ამას. და სხვათაშორის ეს მის სიზმარი ჩემთვისაც მისაღები იქნებოდა, არ დაგიმალავს, მაგრამ რეალობა აბსოლუტურად სხვაა. ჩვენ უყურებთ აეროდინამიური ბალისტიკური ბომბების გამოყენებას, რომლის გაშვებაც ხდება საავიაციო სიმაღლეებიდან, მათ შორის თვითმფრინავმა ის ტრიბიტელ გზა, ანუ
თვითფრინა გზა გადამწრელმა თუ არ განავითარა რამოდენიმე მახი სიჩქარე, ისე არ ხდება ამ ბალისტიკური რაკეტების გაშვება. ეს წარმოუდგენელია ეხლა აუხსნა რიგით ადამიანებს, რუსია საქმე, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ ეს არ არის ბრძოლა მხოლოდ უბრალო კალაშნიკოვით. ეს ბრძოლა არის ძალიან ზუსტი, ძალიან წერტილოვანი და პოლიტიკური ხელმძღვანელობის მიერ დასმული ამოცანების შესაბამისად. Თუ თქვენ გინდათ მოისმინოთ ჩემგან იმის თქმა, რომ რუსეთი აგრესორია, რუსეთი ასეთია, რუსეთი ისეთია, ესეთია, ესეთია, მე შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან მტკივა ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიები, მაგრამ აქ არსებობს სხვა გეოპოლიტიკური რეალობა. ეს რეალობა შემდეგში მდგომარეობს. რუსეთის ფედერაცია სოფლიოში და არა რეგიონალურ პოლიტიკას გულისხმობ ამას, სახავს თავის გამოწვევებს. ისეთ სახელმწიფოებთან, როგორიც არის ზე სახელმწიფოებთან, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები და სხვა დიდი ქვეყნები. სახავს მის გეოპოლიტიკურ რეალობას და სხვა სახავს ბუფერულ საზღვრებს. მას აქვს თავისი გეოპოლიტიკური დოქტრინა და აქვს მისი დოქტრინის თანახმად სამხედრო გამოწვევები. ეს ბრძოლა ჩვენ არ გვეხება, პირდაპირ გეუბნებით ამას. ჩვენ ამ ბრძოლის მონაწილე გაგვხადეს. Propagandit, charevit, tu სხვადასხვა მექანიზმებით ჩვენ გავხდით მსხვერპლი დიდი გეოპოლიტიკური თამაშების. რეალობაში ეს შეიძლება ყოფილიყო სხვანაირად, მაგრამ ჩვენ არ გვეყო იმის დიპლომატია და ჩვენ გავხდით ამ დიდი ბრძოლის მონაწილე. სადაც მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება მივიღოთ ზიანი, იმით რომ ჩვენ არ გვეყო ჭკუა ნეიტრალიტეტისა. უახლოეს 20 წელიწადში ჩვენ ვაწარმოეთ სამი ომი, რაც იყო პირდაპირ მნიშვნელოვნად ბრუტალური ჩვენი გენოფონდის საწინააღმდეგო და ჩვენი ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგო. უახლოეს 20 წელიწადში ჩვენ ყველა ომში გამოვედით დამარცხებული, ნაღალატები და წაქცეული. არავინ ჩვენს გვერდით პამპერსების და წყლის გარდა რეალური დახმარებით არ მოსულა და არ უთქვია: ქართველებო, თქვენ ჩვენი სისხლი ხართ, თქვენ ჩვენი ხორცი ხართ და გვინდა ჩვენ რო თქვენ ძლიერები იყოთ და იარსებოთ. ესეთი გზავნილი ჩვენთან არ ყოფილა. ჩვენ ვიკეთ აბსოლუტურად სხვა გზავნილებს, რომ რაღაცის წევრი ჩვენ სადაც ვიქნებით და ბატონო გია, ძალიან გთხოვთ, მე უკვე წლები ვცხოვრობ ევროპაში და ნუ რავინ უმასწავლის რას ნიშნავს ევროპა? ნუ რავინ უმასწავლის რას ნიშნავს ევროპული ღირებულებები? რას ნიშნავს ევროპული დემოკრატია და რას ნიშნავს ფასეულობები? გამომდინარე აქედან, როგორც 2008 წლის მონაწილეს, რომლის მონაწილეც არის ჩემი ოჯახის წევრი, ჩემი ძმა, საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობისთვის ომებში დაღუპული ჩემი ნათესავები, ჩემი თანამებრძოლები, ამ პრეისტორიის გავლით ნუ რავინ უმასწავლის რას ნიშნავს პატრიოტიზმი? მე ვიტყვი გულახდილად, რომ დღეს საქართველოს საკუთარი თავის გარდა და საკუთარი გენოფონდის გარდა გულშემატკივარი არ აყავს. მათ შორის იმ რუსეთში, სადაც 1 მილიონზე მეტი ქართველი ცხოვრობს. დღეს ქართული ინტერესები სწორედ ამაზე უნდა აკეთებდეს ეროვნულ გათვლას, მაგრამ ჩვენ არ გვმარა ეროვნული პოლიტიკა. ჩვენ მივდივართ იქ, სადაც ჩვენ არ გველოდებიან და ჩვენი ხელისუფლება, როცა ვამბობ ჩვენს, მოვიაზრებ ჩვენს ხელისუფლებას, რაც უნდა ცუდი იყოს ის. დღეს გათვლას აკეთებს არარაობაზე, არარსებულ მომავალზე, სადაც მხოლოდ და მხოლოდ უბედურებას მოუტანს საკუთარ საზოგადოებას. ჩვენ უნდა ავიღოთ ნეიტრალიტეტი. სწორად გამიგეთ, რასაც გეუბნებით. მიმიხვით, რასაც გეუბნებით. ჩვენ სხვა მომავალი, როგორც წერს და როგორც გეოპოლიტიკურ რეალობის მქონე სახელმწიფოს, არ გაგვაჩნია. შეიძლება მე ვერ უპასუხე თქვენს კითხვას, მაგრამ მე მოშურა გამოვხატე ის რა. მე გასესა. ბატონ დავით, ახლა თქვენ საუბრობთ ამ სიტუაციაზე, გასაგებია და ძალიან მნიშვნელოვანი არის ქვენაირი ნებისმიერი ადამიანის გამოცდილებიდან გამომდინარე გამოთქმული შენიშვნები და შეფასებები და აი რა თქვენ როგორ უყურებთ აი დღევანდელი ხელისუფლება, რომელიც მე პირადად ჩემთვის სასიამოვნოა, რომ ხადაგებს იმას, რომ აი ტრადიციები და მართლმადიდებლობა და ქრისტიანობა და არა და უამრავი ვაჟკაცი ბიჭები მაშინაც და ახლაც გამოკეტილი ყავს ციხეებში. აი იმის გულისთვის, რომ გეიაღლუმის ჩატარების უფლება არ მიცეს და მეცავარ ერთ-ერთი მათი
ვიცავდი მიხეილ სააკაშვილის რეჟიმის დროს. ესე იგი, ჩვენ არ ჩავატარებინეთ გეიაღლუ, მაგრამ ეს ხალხი გარეთ არის და ის ბიჭები, გასაცოდავებული მშრომელი ბიჭები ციხეში ყავს გამოკეტილი და რასთან გვაქვს? მადლობთ თქვენ შეკითხვისთვის. დაგეთანხმებით, ერთ-ერთი არის დავით კუტალაძე, რომელიც აბსოლუტურად უდანაშაულო ზის ციხეში. მინდა გითხრათ. ეს არის პროპაგანდისტული ომი, რომელსაც სახელმწიფო პოლიტიკამ თავისი რეალური პოზიცია არ დაანახა. პირდაპირ გეტყვით ამას. ამაში დამნაშავე არის თვითონ ხელისუფლება. იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ წინდა სამართლებრივი საკითხი, ამ ხალხის მიმართ ოფიციალური ბრალდება იგონებს ზღაპრებს, უსაფუძვლო ზღაპრებს და საწყალი ნექსო ლაშქარავას გარდაცვალებაში ოფიციალურად უდებთ ნარკოტიკის მოხმარების საკითხი. მე არ მინდა ვინმეს ბრალი დავდო არაფრის გამო, მაგრამ ეს მათი ოფიციალურად გაჟღერებული პოზიცია. თუ ის ადამიანი გარდაიცვალა ნარკოტიკით, მაშინ რა შოში არიან ეს ბიჭები? პირდაპირ თუ ვინმე მიძალა და მაშინ იმდენი კამერა აშუქებდა ამას, ეს უნდა ყოფილიყო ტრანსლირებული, ვინ სად რა დროს დაარტყა მას ხელი. მე თვითონ მსხვერპლი ვარ ფიზიკური დაპირისპირების და დამიჯერებს, მე ვერანაირ ზალადობას ვერ წავახალისებ, მაგრამ როდესაც ამდენი ჟურნალისტი სიტყვიერად ყვება, მარტო რა მოხდა და კამერაზე ეს აღბეჭდილი არა აქვს, მე მათი არ მჯერა. მით უმეტეს არ მჯერა იმ ხალხის, რომელიც ემსახურება პუტჩის ერთ-ერთ წევრს, გიორგი რურუას, რომელიც მონაწილეა ხუთი ადამიანის ჩაცხრილვის. მე მინდა სწორად გამიგოთ, მაგრამ მე არ ვენდობი ადამიანებს, რომლის უკანაც დგას შეიარაღებული ბანდ ფორმირების ყოფილი წევრი, რომელიც ყოფილი სულად შეიძლება არ იყოს ჩვენი რეალური მომავლით, რაც საქართველოს აქვს. იმიტომ რომ ჩვენ ბატონებო, გველის ძალიან ცუდი რამე, თუ ჩვენ გავხდით მსხვერპლი იმ პროვოკაციის, რომელსაც ესენი გადაგებენ ტელევიზიით და რომლებმაც შეიძლება გაგხვადოს თანამონაწილე ეგრეთ წოდებული მეორე ფრონტის, რისი გახსნაც დღეს დღევანდელ ეგრეთ წოდებულ ნაციონალურ მოძრაობას, მე მათ ოპოზიციას არ დავარქმევ, სურთ. და დანარჩენს ვიტყვი, რომ შექმნილია საქართველოში ძალიან ცუდი საინფორმაციო ველი, რომელსაც კურირებს სახელმწიფო უშიშროება გიორგი ლილუაშვილის ხელმძღვანელობით და ამ ყველაფერს აკეთებს გათვლას უბრალო ბლოგერებზე. აი ხა გეტყვით რაში არის ზუსტად საქმე. მათ აქვთ გარკვეული ფინანსები ჩადებული ამ საქმეში და ცდილობენ საზოგადოების ყურადღების მიპყრობას, რათა მათი მეშვეობით მოახდინონ თავიანთი აზრის დელეგირება საზოგადოებაში. მათი პირდაპირი ამოცანაა, რომ ჩვენ, რეალურად მოაზროვნე ადამიანები, გაგვხადონ საშიშები საზოგადოებისთვის, ნეიტრალურები, რომ ჩვენი აზრი არ იყოს მათთვის გასათვალისწინებელი და ძალიან მდარე პოპულისტური მეთოდებით ცდილობენ საზოგადოების ყურადღების მიქცევას, მათ შორის ემიგრაციის და მთელი ამ უბედურების. დავით, უცებ აქ ამ კითხვაზე გადავობო. ესენი ხო ქართველები არიან? ის უშიშროების სამსახურის თანამშრომლებიც ხო ქართველები არიან? ა მე ვერ დაგეთანხმები. არა, რაში ჭი არა, სხვა რამას გეუბნები. რატო ჭირდებათ, რაში ჭირდებათ საქართველოს ამ ჯანსაღი საზოგადოების თავიდან მოცილება? რისთვის უნდა? რაათ უნდა? ეს არის ერთი პასუხია, ხელისუფლების შენარჩუნება. ხელისუფლების შენარჩუნები არის მათთვის მთავარი ამოცანა. დღეს თუ ისინი ცდილობენ, რომ საქართველო ომში არ ჩაებას, ეს არ არის გამოწვეული საქართველოს ინტერესების გამო, ეს არის გამოწვეული მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მათ არ დაკარგონ ხელისუფლება. და ნაციონალური მოძრაობა ქვეყნის ომში ჩართვას ცდილობს ერთი მომენტით, რომ იქნებ ქართულმა ოცნებამ დაკარგოს ხელისუფლება. ჩვენ ვდგავართ ძალიან დიდი დილემის წინაშე. ძალიან დიდი პრობლემის წინაშე ვდგავართ. ჩვენ არ გვყავს ეროვნულად მოაზროვნე ლეგიტიმური ოპოზიცია და ლეგიტიმური ხელისუფლება. მე მინდა რომ სწორად გამიგოთ. აი ისა, ჩვენ რო არაუცდეთ იმას, აი რა მაინტერესებს, როგორ თქვენი შეფასებით, როგორ შეიძლება დასრულდეს უკრაინა რუსეთის ეს ომი, სულ ხო არ იქნება დამთავრდება და ეს დასრულება თქვენი აზრით რას გამოიწვევს რუსეთ-უკრაინას შორის და მათ შორის შემდეგ საქართველოს აბედიენის? აი ამაზე რომ უპასუხოთ. კი ბატონო, ამაზე პასუხი ძალიან მოკლეა. ეს ყველაფერი შეიძლება დასრულდეს რუსეთის გეოპოლიტიკური ინტერესების გამარჯვებით. თუ ვინმე აქვს სხვა ილუზია, შეუძლია ესეთი ილუზია დააფიქსიროს,
რა თქმა უნდა, იქ შეიძლება ძალიან ბევრი მინუსი გამოვლინდეს რუსული შეერაღებული ძალების, რუსული არმიის, მაგრამ რეალურად თუ გაინტერესებთ, დღეს რუსეთის არმიას ებრძოლება მსოფლიო თანამეგობრობა, მაგრამ მას არ ებრძოლებიან პირდაპირ, მას ებრძოლებიან უკრაინელი ხალხის ხელით. ეს ყველაფერი უკვე დასრულებულია უკრაინელი ერის და უკრაინული გენოფონდის მინიმალიზაციით და არა მარტო უკრაინელი ეს, ესა ტრაგედია სლავიანური გენოფონდის და ეს არ შეიძლება დასრულდეს, ეს არ შეიძლება დასრულდეს იმ ადამიანების გამარჯვებით, რომლებმაც ჩათვალა, რომ მოძმე ერებს შორის ომი, ეს იქნება მათი გამარჯვება. იმიტომ რომ აქ ლაპარაკი არის ქიმიო, ბიოლოგიურ და ბალისტიკურ ომზე, რომლის საფრთხის ქვესაც შეიძლება დადგეს სამყარო, თუ რუსეთი და რუსული ინტერესები დაიხევს უკან თავისი სამხედრო დოქტრინის მიხედვით. პირდაპირ გეუბნებით ამას, მე ამის თქმა არ მიხარია, მოიცოდეს ყველამ, მაგრამ გარანტია დღეს რუსეთის თავდაცვის არის მისი ბალისტიკური იარაღი. ახლა რაც შეეხება საკითხს, მიმდინარეობს თუ არა ეს ომი ჭეშმარიტი ომის საფუძვლების მიხედვით, მე ვერ დაგეთანხმებით. რადგან თქვენ მოგეხსენებათ უკრაინის ტერიტორიაზე გადის გასცადენი, რომელიც ამარაგებს ევროპას ნავთობ რესურსებით და გაზ რესურსებით. არც ერთი ჭურვი, არც ერთი ტყვია ამ გასადენს არ მოხვედრია. როდესაც თვით განცხადებულად, ახლა ყველა ომს მოაქვს ქაოსი და ყველა ომში არის არასწორი. რა თქმა უნდა, მე ვერავის ვერ გავამართლებ ამაში, არის გაუპატიურება, არის მკვლელობა და ყველას გამოვწუხვარ, ვინც იქნება, კიდევ ერთხელ ვამბობ ამას. მაგრამ თუ რიტორიკულია ეს, თუ რა თქმა უნდა, შენს ქვეყანაში აუპატიურებენ ქალებს, კლავენ ბავშვებს, მიდი შენი ტერიტორიის ოკუპაცია, დადგურდება ქალაქები და ეს ნამდვილად ასეც არის, როგორ შენ ახდენ რუსეთის ფედერაციის გაძლიერებას და არ წყვიტავ მის ფინანსურ შემოსავალს, რომელიც შენ ტერიტორიაზე გადის გასადენი, ხო? ესეთი ფული პირდაპირ ამარაგებს რუსულ ფედერაციას და რუსულ შეიარაღებულ ძალების სიძლიერეში აისახება, ხო? რა თქმა უნდა, უკრაინის ხელისუფლება ამ შეკითხვაზე რიტორიკულ თუ არარიტორიკულ პასუხს ვერ გამცემს, იმიტომ რომ მას შეუძლია მხოლოდ საქართველოდან გაიწვიოს ელჩი და საკუთარი არმიის და ერის საწინააღმდეგოდ გაატაროს რუსული ფინანსები საკუთარ ტერიტორიაზე და არათუ გაატაროს, არამედ ძალიან დაიცვას ის. ეს ომი უკრაინაში არ მიმდინარეობს საკუთარი ნაციონალური ინტერესების შესაბამისად და ამ ომში მხოლოდ შეიძლება იყოს დაზარალებული უკრაინელი ერი, ხალხი, უბრალო ადამიანები და იქ მცხოვრები სხვადასხვა ნაციონალური საზოგადოება. რეალურ ომში არ არსებობს არანაირი ბიზნეს ინტერესები. რეალურ ომში არსებობს მხოლოდ მხარე, რომელიც შეიძლება გაანადგურო. ეს არის სამხედრო წესების შესაბამისად ნათქვამი რეალობა. სმენელი ამას, ვინც ადეკვატურია გაიგებს, ხოლო ვინც არ ადეკვატურია შეუძლია დაიძახოს სლავა უკრაინა. მე გიპასუხე თქვენ შეკითხვას. ალო. სამწუხაროდ გაიჩა ზუბასონა. აი, მესმის თქვენი. მესმის თქვენი. ესეა რაღაც სამწუხარო ინტერნეტის პრობლემა არის. ბატონ დავით, თქვენი საუბარი ნებისმიერი ადამიანის, ახლა მე მაგალითად მაგ თემაზე სიმართლე გიქრა, არ დავფიქრებული. მე გამოვხატე ჩემი პოზიცია, ბატონებია. თქვენი ვიცი რომ აი თქვენი აზრით, როდესაც აი ყველა აცხადებს რომ უნდა გამოუცხადოს, ესე იგი რუსეთს ეკონომიკური, ესე იგი უნდა გაუყინოთ ყველაფერი და ასე შემდეგ და ამ დროს რუსული გაზი და ეს ყველაფერი გადის შენ ტერიტორიაზე, ეს მართლა რანაირად უნდა არანაირად ხო. ბატონ დავით,
დიდი მადლობა გენაცვალე. ძალიან ახედან მოვიკითხავ ყველა იმ ემიგრანტს, ვისაც ჩვენ მან ხვდები და ვინც ჩვენ გვიყურებს და გვისმენს. ძალიან მიყვარს ყველა და სხვადასხვაშორის მინდა ვთქვა რომ როდესაც მე მქონია შეხებები რაღაც ჩემი შვილის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და იმდენი ემიგრანტი დამეხმარა ფინანსურად. გეუბნები, აი რას ვიძახი, იცი რომ ერთი მხრივ თუ რავე გადაარჩენს, აი ეგ ხალხი, რომლებსაც ძალიან უყვარ და ენატრება თავის, ხო იცი, დედა შვილთან რო ცხოვრობს, ის იმდენად ვერ იგებს დედის ფას, რომელიც დედისგან მოცილებული არის. მე მაგალითად თბილისში ვცხოვრობდი დედაჩემი იქ და რო ჩავდიოდი, სუ ჩემთან იჯდა და ჩემიც გამრავლება და ამას სუ შენ უყარხარ და რაღაცა ხო ხვდები და აი ზუსტად ეგ არის, რომ აი დედა სამშობლოს როა ეს ხალხი მოცილებული. ძალიან სიამოვნებთ, როცა აი ქართველს ეხმარებიან, ჯერ დახმარება ხო წარმოგიდგენია, იქით დასახმარებელია. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის თავისუფალი არხი, ჩვენი სტუმარი იყო ბატონ დავითი და მოუხადოს მას დიდი მადლობა. ეს გადაცემები აუცილებლად გაგრძელდება თქვენის ნებართვით, მოგმართავთ რეგიონებს, ემიგრაციაში მყოფებს, ყველას. ის თემები, რომელიც ბატონმა დავითმა გააშუქა, ის თემები, რომელიც თქვენ გტკივართ და ვერანაირი იმით ვერ მოხვდებით დღევანდელ ტელევიზიის ეკრანებზე, აგერ არის ტელევიზია მოგწერეთ, მე პირადად ჩამოვალ რეგიონებში და თქვენ მზად ხართ ამისთვის და უყურეთ თავისუფალ არხს და ჩვენ რაც უფრო ძლიერად იქნება ეს არხი, მერწმუნეთ რომ დავითის ნაირები და ჩვენი ქვეყნისთვის ზუსტად ის არიფიქროს არავინ რომ ახლა განსხვავებული აზრი არ იყოს, მაგრამ იმ განსხვავებულ აზრსაც უნდა მოსმენა და რეალურად მაყურებელი იმიტომ არსებობს რომ მან უნდა შეაფასოს შეცდომებიც და სწორიც და კარგიც. წარმატებებს გისურვებ ჩემო დავით. მადლობთ. დიდი მადლობა და მადლობა ყველას და მადლობა გელოდებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო. მადლობთ. აქტიურად. მადლობა ბატონ დავით, წარმატებები. კარგად ბრძანდებოდეთ, დაგემშვიდობებით და მიმედოვეთ ჩვენი ყველასთვის. ჩემს მადლობას.